ამ შემდეგ ჩვენ პირდაპირ ეთერში დავბრუნდით. იმედი მაქვს გვიყურებთ, ძალიან საინტერესო სტუმარი ყავდა, ძალიან საინტერესო ინტერვიუ გამოვიდა ნიკა გვარამიასთან. ახლა კი სამეული, რომელთაგანაც არ არის გამორიცხული ახალ პოლიტიკურ კლასში, ვიხილოთ ეს ადამიანები. ნიკუშა ფარულავა, სამოქალაქო აქტივისტი, დიმა სანაია, ენიგმა მედიას დამფუძნებელი და ნოდარ ჩაჩანიძე, ასევე სამოქალაქო აქტივისტი არიან ჩვენი სტუმრები. მოგესალმებით. მადლობა ჩვენთან სტუდიაში მოსვლისთვის. შევაჯამოთ 2023 წელი. ვთქვათ რა, სვაპირებთ თქვენთან ერთად მოსვიქნები 2024-ში. Da, sanam David Schepcai am zimet cels mimohilus starts, manam de Nika Gvaramias mă usmine talbat cu elam, raz picropt, tko în tuton a celo debit tuara, Nika Gvaramias politicul starts, da, ramelodine bigaktra, imedebian, rașinarsi, raș tabirstile batatoa, Nika Sinterviam. Mă visam, am vitam, adloba, pe ulici, mă trăuististam, adlobaro. Ai să-ți mișcă la antena obze, gurkneba, sau bușează, bă, zălen s-a interesat, am zis, sau bune bune bune. Nika Gvaramia, da, zălen s-a interesat, am zis, pot să-i beu să-i chtam în marteba și usmen, dite, ca să-i am șema video, dite, terși. Zălen beu tema să-i dacă și da, ce am tu, arțaris, ca să-i cuiris rom, Nika Gvaramia, chneba politica și dres, orete să-i zda o tcel, saris, să-i tucat. Generalul Ibzola, Isadam Nenebi, Isad Sakusim, Isad Zelurom Ibzolos, da, am cuprins, am cuprins Mupos, Isgamar Džibarat, Čirdeba, Olazmet, Atres, Kartul, Sakam, Cipos, ali treba tu najprej Čartul. Da, Nika Gvaramia, Isad Isadam Nenebi, Isad Čeuz Gajkos, Zalijan Zlieri, Mebzola, Isad Čeuz Gajkos, Mizi Zlubis, Centri, Tuarvic, Svoja Svoja, Prazeb, Svarobe, Nika Svoja Svoja Partija, Bida, Armindaro, Isad Armindaro, Davem Gvano, Vigacevs, Leksikit, da, Vicilo, Ola Prazeb, Titkos, Gacvatilia, Ola Politikaši, da, Mitom, Armindaro, Ola Feri, se sutkat pirdapi și eu pasul tumsa zalea s-a interesat. Bună brevia, zalea pe urt tema s-a dacă avșim tăzi sa obra Nika Gvaramia. Morete să uzda samit eli, mișlova Niko imitrom, Nika Gvaramia gata visupta. Sa pati imelo dan desi kom mișlova ni mihceva. Rogor s-o poziții, se sebe, samo kala pisa zi godo obis kartuli, kalkis da, morete să uzda ozda samit eli, șeja mi zasunda itko asrom. Mișlova Niko Martis Mavlinebi, mișlova Niko Isrom, Rusuli kanoni verga vidada, es cilis bolos, čuen, mihutit ratomac opil. La tu mi-am nișonat, la nișonat, rusul în care unii armii va rebine, cartul oțne bas, de acolo este brzola vaccine, meni ca guara mea standard, ci beba, orete s-au zdat od cel stare, sa parlamentul arce ne psum nișonat, la nișonat, cartul oțne istoria și criseul mi-a brzola, mi-a fadat, meni pe vinți șezi le psum, criseul ăsta da opi de spirit des, scau și tipi sistema, scom, erti ar oțea itzira ari se sistema, mi-a ori oțea nahul, da pic da pic hedau și nici valit, mi-a guara mea zustat vițirom itzi, zalien, cargat, rați cirst, evan, da sa hem, cibos, da cirdat, cinas, dar ați cizit Grevandels. Bună privire, ai zis că Hazgas mai mazerul Beuri si ahle unda ico se schadia, mazerul Azriar ar se bobs, dar ați spune mulior Beuri ahle ia da meni kneba politica și orita s-au zdat că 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 თავ ბაშვინს გადადგას ნაბიჯ დღეს აი დღევანდელგელობაში პოლიტიკისკენ მადლობას ვეთქვი მე პირადად იმიტომ რომ დღეს კი ოპირებ ამ ნაბიჯის გადადგმას მე ვამბობ ამას ღიად და ამაზე მაქვს მე ბოლო რამდენიმე თვეა უკვე პრინციპში მე კონსულტაციები ჩემს ოჯახის წევრებთან პირველ რიგში მეგობრებთან ახლობელ ადამიანებთან იმიტომ რომ არ არის დღეს ადვილი ამასაც გულწრფელად ვიტყვი იმიტომ რომ რეალურად არი არსებებს ახალი პოლიტიკა გულწრფელობის გარეშე ხო ახალი გულწრფელობის გარეშე შესაძლოა გულისხმობ და იმიტომ რომ ზუსტად ვიცი მისი ინტერესის შესახებ ჩვენ სიმართ აქ მე ვერ ვისაუბრებ და არ ვისაუბრებ აი მე კონკრეტულ წინადადებებზე და ასე შემდეგ თუმცა ზუსტად ვიცი რომ ბევრ პოლიტიკურ ძალას მათ შორის ნიკა გვარამიას როგორც ადამიანს პიროვნებას როგორც ძალიან ადამიანს რომელსაც აქვს რეალურად რესურსი რომ სერიოზული რამ შემატოს მთლიან და ოპოზიციურ ველს და მე პირადად მაქვს გარკვეული გამოცდილება ხო თუნდაც რაღაც რეგიონულ დონეზე ახალგაზრდათა კომუნიკაციის თუ ასე შემდეგ ვიცი ზუსტად ის სისტემა რასაც უპირისპირდებით ვიცი დღეს რას ნიშნავს ამ ნაბიჯის გადადგმა და მე სად ვიქნები რომ პოლიტიკურ ცენტრში ვიქნები ხო ანუ არის ეხლა კონფიგურაციებზე სტრატეგიაზე ამათ შორის სამუშაო და ამაზე მუშაობ მე ხო სხვადასხვა პოლიტიკური პარტიები და ეს ჩანს ვინ როგორი სტრატეგიით როგორი სისტემით აპირებს დაპირისპირებას ქართულ ოცნებასთან ზოგი სტარია ზოგი საშუალოდ მართალი ზოგი შეიძლება უფრო მართალია მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა იქნება როგორ გაითვალისწინებს
ადამიანები პოლიტიკოსები, მათ შორის ყოფილი პოლიტიკოსები, მათ შორის ნიკა გვარამია, რომელსაც აქვს თავისი წარსული, ხო, რომელიც ადამიანებს გვახსოვს, მათ შორის ახსოვთ ახალგაზრდებსაც, ახსოვს უბრალოდაობასაც. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, როგორ გაითვალისწინებენ ისინი ახალგაზრდა ადამიანების კონკრეტულ მნიშვნელოვან დათქმებს, კონკრეტულ მნიშვნელოვან სტრატეგიულ ხედვებს, იმიტომ რომ ახალ თუ საუბრობთ განახლებაზე, პოლიტიკის შინაარსის იდეების, მაშინ არ არსებობს ეს რეალურად ახალი იდეების და ახალი შინაარსის გარშემო, ზუსტად ვიცი რომ ნიკა გვარამია და არა მხოლოდ ის, არამედ არსებობენ ყველა პარტიაში არსებობენ ესეთი ადამიანები, ვისაც ესმის სიახლის მნიშვნელობის და ახალი იდეების მნიშვნელობის, ამიტომ გონია რომ მეც მათ შორის როგორც ადამიანს, რომელიც აპირებს რომ იბრძოლოს, ორეთ მე ასე ვუყურებ, არ ვუყურებ ამას რაღაც მუდმივად პოლიტიკას, პოლიტიკოსობას, არა მოხს კონკრეტულად გააწყვეტილი, მე ვიცი 2024 წელს უფლება არ მოხს მეც, ჩემი პოტენციალით, რაც მე შემიძლია, სადაც მე შემიძლია, როგორც შემიძლია ბრძოლა, რომ უფლება არ მოხს, რომ ეხა უარი ვთქვა ასეთ მნიშვნელოვან დროს ვერ ვიტყვი უარს. აი ეს მაქვს ზუსტად გააზრებული და ვიცი რომ სწორ ადგილას ვიქნები აუცილებლად და აუცილებლად შევიტან მნიშვნელოვან როლს იმ ცვლილებებში, რაც 2024 წელს აუცილებლად მოუწევს ამ ქვეყანას. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი ეს ქვეყანას უკვე კანდიდატის სტატუსი აქვს, ეს არის მნიშვნელოვანი გამარჯვება და უნდა გაუსვათ ხაზი, რომ ჩვენ ადამიანები აი ეს ხალხი ახლა ვინც აქვს ქედოართ ადამიანები, ვინც ვიყურებენ, ვიბრძოდით აქამდე, ანუ არა მხოლოდ 2024 წელს ვიომებთ და შევეწინააღმდეგებით და ასე ვთქვათ ვიქნებით პოლიტიკურად აქტიურები, ხო? აქ მნიშვნელოვანია გავიაზროთ როლი, რომ ვიღაც უნდა იყოს პოლიტიკაში პირდაპირ ჩართული, ვიღაც უნდა იყოს სამოქალაქო სექტორიდან, ყველა გოლს აქ მნიშვნელობა. მით უმეტეს მსგავსი ტიპის სისტემაში, როგორც დღესაა, თითოეული გოლის მნიშვნელოვანია, თითოეული გოლის მუშაობა, მით უმეტეს ახალი ტიპის პოლიტიკოსების, ახალგაზრდა პოლიტიკოსების როლი იქნება და ფუნქციები უნდა გახდეს აუცილებლად მნიშვნელოვანი და უნდა ჩანდეს, რომ ეს არის პირველხარისხოვანი და სიახლე უნდა იყოს რეალური ყველასთვის და დარწმუნებული ვარ, ეს იქნება გასაღები იმის, რომ ქართული ცნება დამარცხდება და სახელმწიფო გადავა იმ ეტაპზე, ზუსტად იმ ნაბიჯების გადადგმას დაიწყებს, რაც უნდა დაიწყო დიდი ხანია უკვე და ჩვენ უყურებთ, რასაც ამას ყველაფერს ხედავთ, 12 წელია საით მივდივართ და რა ეტაპზე ვართ დღეს. ნოდარ, მადლობა, სხვასაც მე დაკითხო. 2023 წელი, აი ნოდარმა მოკლედ მან შეაჯამა, რა გასწავლოთ ამ წელმა, რა გაკვეთილები უნდა წავიღოთ 2024-ში. არისო ეს ადვილი წელი? ყველაფერს თავი დავანებოთ სიმძიმის თვალსაზრისით, შოვის ტრაგედია არის ის მოვლენა, რომლის დაიწყებაც, გადაწონვაც, რომლის განეიტრალებაც შეუძლებელია ამ ხელა ტრაგედიის ფონზე. ჩვენ ვხედავთ, რა ხდება, როგორი ურბანული გენოციდი მიმდინარეობს დედაქალაქის ცენტრში. ჩვენ ვხედავთ მორღვეულ სახელმწიფოს, სადაც ბოძიც კი არ არის ისე ჩამაგრებული, რომ კაც თავზე არ დაეცეს და არ მოკლას, რაც დღეს მოხდა. ან დროშა დაკიდონ, რომელშიც 400,000 ლარია გადახდილი, ან ბურჯი შეუყენონ ხიდს ისეთი, რომელიც არ ჩამოიშლება და მართლა ბეწვზე გადავრჩით, რომ იქ მიმდინარეში მანქანები არ ჩავწვიდონ, ან გვირაბი არ ჩამოიშალოს, რომელშიც მილიონებს იხდის ქართული ოცნება აკეთებს ინფრასტრუქტურულ პროექტებს, რომელიც ატარებს სიკვდილს. და ეს ყველაფერი მოწმობს იმაზე, რომ ეს პოლიტიკური ძალა უნდა დასრულდეს, რომ დასრულდეს სიკვდილის რაოდენობა ამ ქვეყანაში. თორე ახლა სიკვდილს ვერ გააქროთ. რას ფიქრობთ თქვენ? რა გვასწავლა 2023-მა, რაც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ 2024-ში და როდის შეიძლება დას? რუსული ძალაც რომ არ იყოს, ეს არის კორუფციული ძირმომპალი, ხო, ამ პერიოდში მოგესალმებით. როგორ შეიძლება დასრულდეს ეს? მიუსალმებით თქვენს მოყოლებასაც. 2023 წლის შეფასება და რა გვასწავლა ჩემზე თავარი, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში რა დასკვნას გამოვიტანე, არის ის, რომ სიტყვას არ უნდა დაეკარგოს ფასი, რაც სამწუხაროდ ხშირად მოხდა ქართულ პოლიტიკაში, მათ შორის სამოქალაქო სექტორიდან, მათ შორის სამოქალაქო მოქალაქეობრივად აქტიური ადამიანების მხრიდან, ვინაიდან ეს შემდეგ იწევს ბოლოდინების არასწორად მართვას, რაც არაერთხელ დაგვემართა, ვიცოდით რომ ამას. კი, და საბოლოო ჯამში არასწორი მოლოდინები გადაჭარბებული ოპტიმიზმს მივყავართ დამატებით ფრუსტრაციამდე, ნიჰილიზმამდე, რასაც ყოველთვის ხელისუფლება იყენებს სათავისოდ. 2023 წელი ჩემი აზრით თქვენ ქონიათ იმედგაცრუება? კი, მე მქონია იმედგაცრუება და ამ იმედგაცრუებაზე შემდეგ მისწავლია, როგორ უნდა მემართა ჩემი ემოციები თუნდაც. და ეს მგონია მთავარი, რომ ხო, საკუთარ შეც თუ სხვის შეთომებზე ვერ ვსაუბრობ, ხო, შენზე, ანუ როცა შენ გადაიტანა მას, შენ გეტკინება, შენ გამოცდი, რომ აი ეს მოლოდინმა გააჩინა, მოიტანა შენი წარუმატება,
მშენებლობა და ხო ვერ მიხვედი იმ შედეგამდე, რასაც პირობითად გინდოდა რომ გუშინ მიგერწია, ხო ეს არის გრძელვადიანი ბრძოლა, ამიტომ 2023 წელს ჩემს ორი მთავარი კომპონენტისგან შედგებოდა. პირველი ეს იყო რომ დამარცხდა მითი ივანიშვილის რეჟიმის პროპაგანდის უძლეველობის შესახებ, რაც პირველში დაამარცხა ქართულმა კრიტიკულმა მედიამ, ამას გულისხმობ რუსულ კანონთან დაკავშირებით, როდესაც დაინგრა ის გზავნილი რომ თითქოს ეს იყო ამერიკული ფარას იდენტური და მართლა როდესაც ტევე იმეც მაგალითად ისეთი მოდება აქ რეგიონებში, რომელიც შეიძლება ვერ ქონდეთ კრიტიკულად განწყობილ ტელევიზიებს, აი ეს პროპაგანდა დამარცხდა და ხალხი განსხვავებული ადამიანები გამოვიდნენ რუსთავზე, ნახეთ განსხვავებულთა ერთობა, რამაც იმ პერიოდში ის ბრძოლა მოიგო. არა ომ, არა ის ბრძოლა მოიგო და ხალხმა ირწმუნა რომ კი მსგავსი პატარ-პატარა გამარჯვებები მინიმუმ განწყობებისთვის არის მნიშვნელოვანი და ის რომ ხო ივანიშვილი არ არის დაუმარცხებელი, რასაც ხია ჩვენ თვითონ კულტივირებთ ხოლმე რომ ის აი ცნობილი ლექსის არ იყოს რომ ივანიშვილი ყველგან არის ბალახში თუ ფოტოში მის ერთ-ერთი თავი პროპაგანდისტი როგორც ამბობდა ამას და მეორე და მნიშვნელოვანი არის ის რომ არსებითად როგორც რეჟიმის გამოსწორების მხრივ იყო მათ შორის გულწრფელად განწყობილი ადამიანების და ამისტელობები არაფერი არ შესულა ავტორიტარიზმისთვის დამახასიათებელი აბსოლუტურად ყველა ნიშანთვისება არსებობს მეტიც ჩემი აზრით კიდევ უფრო კონსოლიდირებულია რამაც სხვადასხვა ფაქტორებმა შეუწყო ხელი მათ შორის ადამიანების გულწრფელმა შიშმა ომთან დაკავშირებით და ესეც ნელ-ნელა მოირგა ისევ და ისევ უკრაინის დამსახურებით და იმით რომ ბჭყალებში დამსახურებით რუსეთის ხო ომი ვის მოაქვს ამ ქვეყანაში მოაქვს რუსეთს როდესაც ერთი მხრივ ბაზას გიხსნის რომელიც ლეგიტიმური სამიზნე შეიძლება აღმოჩნდეს თავისუფლებისთვის მებრძოლი ადამიანების მხრიდან თუ აქედან მოხდება დარტყმა და მეორე მხრივ როდესაც ხედავთ რომ ანექსია გრძელდება ბიჭვინთასთან დაკავშირებით და ისევ გამოხმაურება ნულოვანი ხო იმიტომ რომ ქვეყნის პირველი პირები დუმან ამასთან დაკავშირებით და ამასაც თითქოს მიუჩვიეთ ამიტომ ჩემი აზრით თავი არის ეს რომ როდესაც ხედავთ რა ხდება სერბეთში და ეს ჩემი აზრით ყველაზე რელევანტური მაგალითია მით უმეტეს დღეს როდესაც იქ აქციები გრძელდება გაყალბებული არჩევნების გამო და გაყალბების მექანიზმები იყო იდენტური იმისა რასაც ქართული ოცნება იყენებს ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ კანდიდატის სტატუსი კარგია პოზიტიური მოვლენა ოღონდ ეს კანდიდატის სტატუსი შეიძლება იქცეს ფარატინა ფურცლა თუ ჩვენ 2024 წელს ივანიშვილს დავტოვებთ ხელისუფლებაში ოღონდ ამავდროულად ის არ უნდა ის გზავნილებიც არ უნდა გავაჩინოთ რომ 2024 წელს აუცილებლად რაღაც მთავრდება ჩვენთვის თუ მთავრდება ხელისუფლებისთვის მათი პოლიტიკური მოღვაწეობა როგორც ხელისუფლებაში როგორც რეჟიმი და ხო ჩვენთვის შეიძლება მხოლოდ იწება მათ შორის იწება იმ ბრძოლის გაგრძელება რომელიც შეიძლება რაღაც ეტაპზე რაღაც გამარჯვები დასრულდეს მაგრამ ამას უნდა ამას ექნება თავისი სტადიები ნაბიჯები იმისთვის რომ საბოლოო ჯამში არა უბრალოდ რეჟიმი შეუცვალოდ და ჩამოვანგროთ არამედ თავიდან ბოლომდე სისტემა ამოვაყირაოთ და ეს ამოყირავებული სისტემა მოვარგოთ მოქალაქეს ხო ანუ თქვენ ახსენეთ მათ შორის ეს ურბანული გენოციდი მათ შორის შოვის ტრაგედია ეს ყველაფერი არის გამოწვეული რითი რომ ამ ქვეყანაში შეიძლება კანონი იყოს სამართლიანი ბრჭყალებში როგორც მაგალითად მეორე მსოფლიო ომის დროს ოღონდ ეს კანონი სამართლიანი არ იყოს მორგებული ადამიანზე ანუ რაც საუბრობთ სამართლის უზენაესობით კანონის უზენაესობისენით როდესაც ადამიანზე არ არის არაფერი მორგებული პიზას კვლევები ავიღოთ ხო სკოლები განათლების სისტემა თავიდან ბოლომდე ამოსაყირავებელია ერთი მარტივი მიზეზის გამო არ არის მორგებული ბავშვზე როგორც მისი მოგორც მინიმუმ მოქალაქის აღზრდაზე ხო ანუ მასწავლებლებს უთვალთვალებს სუსი და ისინი არიან ქცეულები როგორც კოორდინატორები მეორეს მხრივ ხედავთ რას ხო თავდაცვის სისტემა როგორი გვექნება ამაზეც ხო ხშირად არ არის საუბარი ამიტომ ამ მხრივ ჩვენ უნდა შემოვიტანოთ ჩემი აზრით შინაარსი იმისა რომ აი ნახეთ ხო გეგმა საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ წარდგენილი თუ ორშტები 10 ნაბიჯი იყო როგორ უნდა დაიწყოს გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებები მსგავსი ტიპის გეგმა დადო თავის დროზე უჩიჩმაც გახსნა მოლაპარაკებები გაწევრიანების შესახებ ოღონდ გავიდა 10 წელი და ისევ ამ ეტაპზე ანუ წინ ნაბიჯი არ გადადგმულა როდესაც მილიონობით ევროს დახმარება გამოუყო ევროკავშირმა მათ შორის რეფორმების გადასადგმელად ოღონდ აი ხა მეორე მხრიდან შევხედოთ ვითარებას მედიაზე ზეწოლის არასამართლიანი არათავისუფალი არჩევნების გამო ადამიანის უფლებების დარღვევის გამო ხელისუფლების უზურპაციის ყველა შტოს უზურპაციის გამო სერბეთი ვერ ახერხებს მომავალ ეტაპზე გადასვლას ხო არ გვეცნობა ხო სიმპტომები იდენტური იმისა რაც საქართველოში ხდება ეხლა ასევე შევხედოთ იმ ნიშანთვისებას რაც აქვს სერბეთს როგორც ქმედებებით ასევე რიტორიკით აქციებთან დაკავშირებით რომელიც იმართება პირველი არჩევნები აღიარა რუსეთმა სამართლიანი აქციები და დემონსტრაციები მოინათლა როგორც ამერიკის მიერ ინსპირირებული მაიდნის მცდელობა ანუ ყველაფერი იდენტურია და რითი განისაზღვრება ხო ხელისუფლების რაობა სხვა ქვეყნიდან გააფრთხილეს რომ გადატრიალებას აპირებდნენ და ეს ქვეყანა ვიცით რომ სუსის ბრიფინგები რო ავიღოთ ხო და რითი განისაზღვრება ხელისუფლების რაობა და მათი პოლიტიკა ხო ქმედებებით და რიტორიკით ამ შემთხვევაში ორივე თანხვედრაშია სერბეთთან და რუსეთთან და მეორეს მხრივ ხედავთ სოხუმის ეგრეთ წოდებული ხელისუფლების განცხადებებს რომლის message box-იც დგება კრემლში ეს ყველაფერი არის თანხვედრაში ამიტომ როდესაც საუბრობთ ჩვენ 2024 წელზე მიღმა იმისა რომ ადამიანებს უხსნით რომ ეს არის რუსული ხელისუფლება ალტერნატივას რო ვსთავაზობთ თოლმა ადამიანმა უნდა იცოდეს
მისთვის რა პოზიტიური ცვლილება მოხდება, როდესაც პირობითად რეჟიმი დაინგრევა და ხელისუფლება შეიცვლება. მინდა ამ საკითხს ჩაუხრმავდე. ჩვენ ხედავთ რა საკეთებს ხელისუფლება, ხედავთ რომ არაფერს არ აკეთებს, მაგრამ რატომ არა გვაქვს მაგალითად ხელში ოპოზიციის მიერ მომზადებული გეგმა ისინი როგორ აპირებენ აი ამ 9 პუნქტის შესრულებას? ამაზე მე მაქვს ჩემი აზრი და ჩემი მარტივი პასუხი, იმიტომ რომ ოპოზიცია ხშირად ჩემ დასამწუხაროდ ცდილობს საზოგადოებრივ განწყობებზე არასამართლიანად, რაც საქმისთვის არის საბოლოო ჯამში დამაზიანებელი. ხო, კი, აი ამას, იმიტომ რომ მახსოვს არათანმიმდევრული გზავნილები, როდესაც მაგალითად პოლიტიკოსთა გარკვეული ჯგუფები, ლიდერები, მათ შორის სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების გამოდიოდნენ და ამბობდნენ, რომ კანდიდატის სტატუსი საქართველო ვერ მიიღებს, სანამ ივანიშვილი არის ხელისუფლებაში. არ მინდა ხოლმე რომ დაუბრუნდეს რაღაც 10 წლის წერტილი ახალი რაღაც, მაგრამ შემდეგ ნახეთ ის, რომ თითქოს ყველას დამსახურება აღმოჩნდა ამ ქვეყანაში, ოღონდ ხელისუფლების არა, ცხადია ეს სიმართლე, ოღონდ ამ შემთხვევაში ხდება გზავნილების აღრევა. როდის იყავი შენ გულწრფელი, როდესაც მე მოქალაქეს მეუბნებოდი, რომ დღეს თუ რეჟიმს ვერ შევცვლით და დასავლეთი კანდიდატის სტატუსი არ მოგცემს, გავრუსდებით, ანუ ისრები გადაგქონდა ირიბა და პირდაპირ დასავლეთზე, თუ დღეს როდესაც მეუბნები, რომ შენი დამსახურებაა კანდიდატის სტატუსი. ხო, ანუ მსგავსი მიდგომები, როდესაც თქვენ საუბრობდით მათ შორის ნიკასთან, რომ რაღაც ახალგაზრდა თაობა მოქალაქეები გაიზარდნენ და ასე შემდეგ, კი, ქართულ საზოგადოებას ჩემი ეს გაზრდილია, ერთი მარტივი დაგუგულა საჭირო იმისთვის, რომ უბრალოდ არქივი ამოაგდო ერთი, მეორე გადაამოწმო ის დაპირებები, რასაც გთავაზობს გარკვეული პოლიტიკური ჯგუფი, შესაძლებელია თუ არა, სადმე გავლენა იქონია თუ არა, ანუ მოქალაქეები გაიზარდნენ და ხშირად სამწუხაროდ ამას პოლიტიკური ველი ვერ ეწეოდა. და როდესაც ოპოზიციის მხრიდან თქვენ გეგმა იკითხეთ, ჩემს გეგმა უნდა იყოს ძალიან მარტივი. სრული კორიდორი უნდა იყოს ამ ადამიანებთან, ხელისუფლებასთან. მე ადრეც ასე მიმაჩნდა და ახლაც ასე მიმაჩნია, როდესაც პარლამენტის სხდომათა დარბაში ირაკლი კობახიძე, პირობითად ირაკლი კობახიძე, რეჟიმის ერთ-ერთი მთავარი სპიკერი არის მოღალატე, ან დიდი ბოდიში, მაგრამ კორიდორში მას ხელს არ უნდა ართმევდე და შემდეგ გარკვეულ კომიტეტებში მასთან სათანამშრომლოდ არ უნდა შედიოდე. იმიტომ რომ თქვენ ფიქრობთ, რომ ახლა ოპოზიცია პარლამენტში არ უნდა? პარლამენტში ყოფნა არ ყოფნაზე აღარ არის უკვე საკითხი. ამასთან და კი, ამასთან დაკავშირებითაც იცით თქვენ ჩემი პოზიცია, თავიდანვე წინააღმდეგ ვიყავი ისევ და ისევ იმ განცხადებების გამო, რაც კეთდებოდა, რომ გამორიცხულია, რომ ჩვენ ამ ხელისუფლებას ლეგიტიმაცია მივცეთ. ოღონდ თუ იქაც შეიძლება მაგათად მარტის მოვლენები რო გავიხსენოთ, ხო, იქ პარლამენტს თავისი დოზით გარკვეულ წესად პოზიტიური წვლილი ითამაშა, არ ვიქნები უბრალოდ გულწრფელი და სამართლიანი, რომ ეს არ აღნიშნო, ხო? იქ მართლა მოხდა ის, რომ მაგი დააუყირავე სრული ამ სიტყვის მნიშვნელობა და ანახეს ის, რომ კი, ეს ადამიანები მათ შორის ფიზიკურ დარტყმებს მიიღებდნენ იმისთვის, რომ ადამიანებამდე სიმართლე მიეტანათ. მაგრამ აღიარეთ, რომ ქალები იყვნენ შეუდგენელი? მაგრამ ყველა, მოდი ვთქვა, მე არ მიყვარს ესე დაყოფა, ყველა. მე ის კადრი მომწონს კიბებზე, რო ჩამოდიან და სტონით რო ხტებიან. ხო, და მეორე მხრივ, როდესაც შენ თუნდაც გარკვეულ საკრებულოებში ბიუჯეტს უმტკიცებ, ხო, ეს უკვე გარკვეულ კითხვებს აჩენს. ეს ხა აღარ მინდა დავკონკრეტდე გარკვეულ ჯგუფებზე და ანუ ლეგიტიმაციასაც. კი, ლეგიტიმაციის მინიჭების პრობლემა და მეორე, არ უნდა გავაჩინოთ არჩევნების მიმართ ნიჰილიზმი და უნდობლობა წინასწარ. ცხადი არჩევნები არ იქნება თავისუფალი და სამართლიანი, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ქართული ოცნების ყველა დარღვევა, რომელიც იქნება წინასაარჩევნო პერიოდში, იმიტომ რომ არჩევნები ყალბდება არჩევნებამდე, არჩევნების დღეს და არჩევნების შემდეგ, ყველა დარღვევა უნდა იყოს დოკუმენტირებული, ეს ყველა დარღვევა უნდა მივიტანოთ ამ მომრჩევლებამდე და ყველაზე მნიშვნელოვანი თითოეულ მოქალაქემ თუ სადმე უდესმე რამე ცვლილება მომხდარა მას შემდეგ, რაც ადამიანებისთვის წაურთმევია და სამართლიანი არჩევნები მომხდარა იმის გამო, რომ ყველა მიგზნო, რომ მას რაღაც მოპარეს. ეს უნდა იგზნოს თითოეულმა მოქალაქემ, უნდა იგზნოს იმით, რომ ვა, მე ნიკა ფარულაო, ჩემი ხმა დავკარგე, მე მომპარეს, მე გამძარცვეს და ამის გამო, როგორც ჩვეულებრივად, აი პირუთად რაღაც ახლი და რაღაც რომ მოგყვა, რომ გვიჭდება ამის დაბრუნების, ან მინიმუმ დამნაშავის დაჟის სურვილი, ეს სურვილები უნდა აღიძრას. კი ბატონო. ნიკა, დიმა, გადავალ დიმასთან შენის ნებართვით. გამარჯობა. ესე იგი, მე შვილი მყავს თქვენ ხელა, რომელთან ერთადაც რა თქმა უნდა მელაპარაკია პოლიტიკაზე, ისიც ძალიან პოლიტიკური ადამიანი, პოლიტიკური ცხოველი არა, მაგრამ პოლიტიკური ადამიანია, ანუ იდიოტი არა, როგორც ძველი ბერძნები ამბობდნენ, მაგრამ მის თაობაში, ანუ თქვენ თაობაში ინტერესი არის ნაკლები. შვიდი რვა მარტის მოვლენებმა თითქოს ჩვენ საპირისპირო დაგვიმტკიცა, მაგრამ როგორც ნიკა ამბობს, ყოველი შემდეგი იმედგაცრუება სტიმულს აკარგინებს ახალგაზრდა თაობას. შენს ირგვლივ რა ხდება? რისთვის ემზადება შენი თაობა? აქვს რა მოლოდინი, რომ 2024 წელს შეცვლის ამ ქვეყნის რუსულ რეჟიმს, ხელისუფლებას, რეჟიმს დავარქვათ, მოდით, ნუ მივაწებებთ რუსული თუ კლეპტოკრატული თუ ვიცი, კარგი თუ ცუდი, რეჟიმი არსებობს და ის ძალიან ძალიან ვნებს თავისი მუშაობით ამ ქვეყანაში. თეთრ ცოტა უდნე უკრინდან და ვიწყებ სანამ 2024 წლის მოლოდინებზე გადავალ ნიკას რაშიც ნახევრად თავი თან
თანხმებით დაიწყო საუბარი არის ის, რომ ქართული ოცნების პროპაგანდის უძლეველობის მითი თითქოს დავამსხვრიეთ. Ეს იყო რაღაც მარტის აქციების პერიოდში, ეს იყო რაღაც ეპიზოდი, რომელშიც რაღაცა პატარა მცირე გამარჯვება მოიპოვეთ, მაგრამ კი, ამიტომ თქვი რომ ნახევრად დავეთ ანხები, კი, იმიტომ რომ ეს პროპაგანდის ხაზი რაც შეეხებოდა არის. მაგრამ ეს ყველა ძალიან გჭირდებოდა. კი, გჭირდებოდა. ეს გამარჯვება რომ არ ყოფილიყო კანდიდატის სტატუსიც არ იქნებოდა. რუსული კანონი მიიღოს ქართულმა ოცნებამ, ამ კანონის მეორე და მესამე მოსმენითაც მიღება საპირებდა რომ არა თქვენი თაობის აქტიური და ნანამალაშხიას დროშისაც. ეს ვერ იქნებოდა რომ არა მე უკრაინელები და ყოფი ქართველები თუ ხშირად ეს ფანჯარა რა ეს უკვე აქციონა მე უბრალოდ იმის ახსნა და თქმა მინდა რომ ეს პროპაგანდის ხაზი რაც შეეხებოდა მცხოვრი აგენტის გავლენების კანონს დღემდე გრძელდება ეს არ არის დასრულებული ეს პროპაგანდის ხაზი და ქართული ოცნება ნამდვილად არაპირებს ამ ხაზის დათმობას ეს შეინიშნება ხო შეიძლება გუშინ კახაკალაძეს უსმენდი ნაიჯერსა ტივიზე და იქის საუბრობდა უკვე გლობალური ომის პარტია, რომ საქართველოს იმდენად წარმატებული ქვეყანა მას არაფერში აღარ სჭირდება ევროკავშირი, რომ ეკონომიკურად ჩვენ წინ ვართ, რომ მშვიდობა ხელში გვიჭირავს, რომ მოლაპარაკებებს გავხსნით და არ ჩავაშლევინებთ ამ პროცესს საქართველოს ოპოზიციას, რომელიც როგორც კალაძე ამბობდა, აკეთებდა ყველაფერს, რომ საქართველოს კანდიდატი ქვეყნის სტატუსი არ მიიღო. მართლა ასეთ რიტორიკა აქვს უკვე. მე იმის აღნიშნვა მინდა, რომ ერთი კვირისთავს ბუდი. მე იმის აღნიშნვა მინდა უბრალოდ, რომ ეს პროცესი ზოგადად ქართულ ოცნებას არ ახასიათებს მარცხთან შეგუება. რაიმე ეპიზოდური მარცხთან შეგუებაც კი არ არის მისი სტრატეგიის ნაწილი. ეს არის უბრალოდ ისინი უყურებენ, როგორც ესე რა ვთქვათ, მარტივად რა ვთქვათ, რომ ეხლა არ გამოვიდა, მაგრამ მომავალში აუცილებლად გამოვიდა. ხო, ან გადავადებას არ ქმევენ ისინი ყოველთვის. აი მარტივი მაგალითი რა ვიღოთ რა. როდესაც ოპოზიციონერები სჭირდებოდათ პარლამენტში რომ შესულიყვნენ იმისთვის რომ ზოგადად პარლამენტის არსებობას ამ ქვეყანაში აზრი ჰქონოდა და არჩევნების შემდგომ სრული ბოიკოტი რა იყო და მე გახსოვთ იქ რა ვაჭრობაც წავიდა იქ ვიღაცა ელისაშვილის პარტიასთან იქ გირჩის პარტიასთან ყოველს თავისი პირობა ჰქონდა ალბათ გახსოვთ ისიც რომ ელისაშვილის პარტია რაღაც მემორანდუმი დადეს ქართულ ოცნებასთან რომ თუ ჩვენ შემოვალთ ხო ჩავაციკციკებთ და 3%-ამდე დავწევთო ბარიერსო და მაშინ დაპირდა ოცნება ამას შევიდა ელისაშვილის პარტია, ნახეთ რომ გადააგდეს ელისაშვილის პარტია, მაგრამ საჩუქრად რა გადააგდეს, ხო, საჩუქრად და პორტფელები მიიღეს. კი, საჩუქრად რა თქმა უნდა, ჩაოლობრივი პორტფელი მიიღეს. სახალხო დამცველის პოზიციის სახით, ხო? შემდგომ იყო რომ საზოგადოებას ქართული ოცნება დაპირდა, რომ თუ კი ევროკავშირი მოგვცემს სტატუსს კანდიდატის სტატუს დეკემბერში აუცილებლად შევცვლით ამას ერთხმა და ერთსულონადო და 3%-ამდე დავწევთ ბარიერს და ნახეთ რომ მაშინაც გადაგვაგდეს ეს 2022 წლის დეკემბერზე საუბარი და ეხლა როდესაც უკვე ნამდვილად მივიღეთ სტატუსი თუ ეგეთი აბსურდი გითხრეს რომ შაშარო მოეცათ შევცვლით მაგრამ ნუ ეხლა წელს აღარო გადაგვინდაო ხო ანუ ქართული ოცნების ეს სტრატეგია არის ძალიან კარგად შესწავლილი ჩვენს მიერაც და ალბათ ბიჭებისთვის კარგად იცნობენ რომ ქართულ ოცნებას არ ახასიათებს ზოგადად მარცხთან შეგუება და 2023 წლიდან ალბათ ყველაზე კარგი დასკვნა რაც უნდა გამოვიტანოს. აი, წინადადებაში მე ვხედავ იმას, რომ თქვენ საშიშროებებს ხედავთ. კი, მე ძალიან მე ბიჭები ძალიან მიყვარდებათ საუბრები, მაგრამ თუ გიფიქრიათ ამაზე და თუ ხართ მზად, რომ ის სიურპრიზები, რომელსაც აუცილებლად შემოგთავაზეთ. კი, მე აუცილებლად ვეუბნები 2024 წელს ძველი საქმეების გააქტიურებას, კარტოგრაფების საქმის გააქტიურებას აუცილებლად ველოდები და ეს იქნება ერთ-ერთი ძირითადი პროპაგანდის ხაზი, არ გამოურიცხავ ამას. აუცილებლად ველოდები ისე რა თქმა უნდა ის 9 წლის გააქტიურებას ანუ ქართულ ოცნებას პროპაგანდის ხაზი აქვს იდეალურად აწყობილი და ეს მინდა რომ ყველა მიცოდეს ამიტომ რომ ჩვენ ხშირად გვემართება ხოლმე ისეთი რაღაცები საზოგადოებას რომ რაღაცა პატარა გამარჯვებების მოპოვების შემდეგ რაღაცა მოუდუნდებით ხოლმე და გვავიწყდება რაღაცა პერიოდში სანამ მორიგი რაღაცა აფეთქება არ მოხდება საზოგადოებაში რაღაცა კონკრეტული თემის გარშემო რა და ეს ჩემი აზრით არის ზუსტად იმის ბრალი რომ ჩვენ ხშირად თითქოს შევეგუეთ იმ ფაქტორს, რომ პატარა გამარჯვებაც კი საკმარისი არის რა. იმიტომ რომ თითქოს რაღაცა დიდ მონსტრთან გვიწევს შეჯიბრება. პოლიტიკური კლასის არათანმიმდევრობაზე მეტყოლებს, სწორედ ამას ამ შეკითხვებიდან. კი და აი თუ შეიძლება რომ აი ორი სიტყვით ზუსტად დავასრულებ, რომ 2024 წელს თუ რაიმეს ველოდები არის ის, რომ აი ნიკას ინტერვიუმაც რაღაც მხრივ ამის იმედი მომცა, მე პირადად უკვე ქართული პოლიტიკური ოპოზიციური პოლიტიკური ფლანგის წმენა არა მარტო მე ზოგადად დიდ ნაწილს მასობრივად
მდგომარეობაში დაკარგული აქვს, მათ შორის განსაკუთრებით იმ ახალგაზრდებს, რომლებიც დღეს ყველაზე დიდ დოულს ქნით საქართველოში და ყველაზე დიდ და მასობრივად ჩართული ვართ ზოგადად პოლიტიკურ პროცესშიც და რაიმე ახლის შექმნის პროცესშიც. Რა, ანუ ესე რომ ვთქვათ, დღეს ვინც ყველაზე აქტიურები ვართ საზოგადოებრივ ცხოვრებაში ამ ადამიანებს ოპოზიციური ფლანგის რწმენა დიდ ნაწილს დაკარგული აქვს, არის იქ რაღაც წერტილოვანი გამონათებები, მაგრამ 2024 წელს თუ კი რამეს ველოდები, არის ის, რომ დავინახო ოპოზიციაში ისეთი ტიპის ცვლილებები, რომელიც მოგვცემს იმის მოტივაციასაც და ალბათ იმედსაც, რომ შეიძლება ამ ქვეყანაში მართლა სწრაფად განვითარდეს იკეთისკენ. მე პირადად ძალიან დიდი ხანია ნიკას ციხიდან გამოსვლის დღიდან ველოდები ნიკას გეგმას, რას აპირებს, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს, რომ ოპოზიცია, მე ესე ვაფასებ ყოველ შემთხვევაში, მაგრამ რაც თქვა, ვფიქრობ საკმარისი იყო, დავინახოთ სურათი, რა გამდენ შთამბეჭდავი. ნიკა გვარამიას ციხეში ჩაჯდომამდე ოპოზიციის პულსი ეჭირა. ჩემი აზრი ესეთი არის, იმიტომ რომ მე ვხედავდი, რომ ნიკა გვარამია იყო ყველაზე აქტიური ოპოზიციონერი ამ ქვეყანაში, მივხედავდი იმისა, რომ არ იყო პოლიტიკოსი. და ნიკას ციხეში ჩაჯდომის მერე მე საქართველოს ოპოზიციური პოლიტიკური ფლანგის ცხოვრება არ მახსოვს მართლა. იმიტომ რომ არაფერი არ გაუკეთებია ოპოზიციას გარდა იმისა, რომ ნიკა მელიამ და ხაბეიშვილმა ერთმანეთი დაჭამეს, იბრძოლეს, არ ვიცი, რაღაცა ვერ გაიყო ეს ბოლოს. ეს იყო რა. დიმა, დიდი მადლობა, ნოდარ. ისეთი წერტილი დასვა დიმამ, ისეთ საშიშროებაზე გაამახვილა ყურადღება, რასაც ველოდებით ყველა. ქართული ოცნება წლიდან წლამდე სულ გვთავაზობს ძალიან სასტიკ სურპრიზებს და ალბათ ახალი ნოუ-ჰაუ არჩევნების გაყალბების მიტაცების აუცილებლად ექნება მომზადებული. რისთვის ემზადებით თქვენ და ხართ თუ არა უკვე, არ ვიცი, მოტივირებული იმისთვის, რომ ძალიან მძიმე ბრძოლა იქნება? კი, ანუ თუ იმაზე თანხდებით და ბუნებრივია ხარ ამ სტუდიაში ვინც ვართ და დარწმუნებული ვარ, ძალიან დიდი ნაწილი უკვე ქართული საზოგადოების ბევრად უფრო დიდი რაოდენობა დღეს ქართული ხალხის ვიდრე მაგალითად 2021 წლის არჩევნებზე დარწმუნებულია იმაში, რომ ეს ადამიანები, ეს ხელისუფლება, ბიძინა ივანიშვილი არის თავიდან ბოლომდე რუსული გავლენების ქვეშ. ბევრად უფრო მეტი. ჩვენ უნდა მივხვდეთ, რომ ადამიანების რაღაც პროცენტი ამაში დარწმუნებულები ვართ. ზოგი ამაში ძალიან დიდი ხანია დარწმუნებული იყვნენ. ზოგი ამას ახლა ხვდება, ზოგი აი ამ წუთას მიხვდა რაღაცის გამო. ესე იზრდებოდა. ამას უნდა მივხვდეთ, რომ ჩვენ რუსულ პროპაგანდასთან ბრძოლაში ანუ გატო ვუსვავდი ხალხს გამარჯვებების მნიშვნელობას, რაღაცნაირად ახალი წლის განწყობა შეიძლება ცოტა მუხერებში ვარ. შეიძლება მუხფერებში ვარ, თუმცა რაღაცნაირად სახალხო განწყობა მინდა შემოვიტანო იმით, რომ ჩვენ ვიცით როგორ ვიბრძოლოთ. ჩვენ საქართველოა ეს ქვეყანა მუდამ იყო ბრძოლაში და ეს თაობაც ეხლა ვისაც თქვენ მესმის, რომ ახალგაზრდება და სხვა ასე ვთქვა თაობები ვართ, თუმცა მესმის, რომ იმედი გაქვთ იმისა, ჩვენ გავაგზავნებთ იმ ბრძოლას, რაც მაგალითად უფროსი თაობა იბრძოლით, ხო? ანუ ჩვენ არ ხონ ეს ბრძოლები დიდი ხნის წინ, აქვე გვაქვს, აი დღესაც ბრძოლობენ ჩვენი მეგობრები, ხო? ჩვენი საერთო მეგობრები, ჩვენი საერთო მეგობრები მაგალითად დღესაც ბრძოლაში არიან, უკრაინაში ეცემიან საქართველოსთვის, ხო? ზუსტად იცის იმ ხალხმა რისთვის იბრძვის, რატო ეს ხალხი ზოგი დაიჭრა, ზოგი დაიღუპა იქ. არ შეიძლება ამ ხალხის გმირობას ვინც ვერ აფასებს, ვინც უკვე წლებია იქ იბრძვის, ის გამორიცხულია, რომ ამ ქვეყნის იდეას ხვდებოდეს და ამ ქვეყნისთვის ბრძოლის მნიშვნელობას ხვდებოდეს. რთულია ეს ადამიანებს უნდა ავუხსნათ. მესმის, რომ ქართული ოცნება ყველაფერს იზავს და მესმის, რასაც საუბრობთ ახლა ჩვენ, რომ კი, მათგან არაფერი არ გაგკვირდება. ჩვენ ვიცით უკვე მათი პლანები, რეჟიმი, რუსული რეჟიმები როგორ მიდიან, ჩვენ ვხედავთ სხვა ქვეყანაში, მათ შორის სერბეთის მაგალითზე საუბრობდა ნიკა ეხა, ჩვენ ვიცით სხვა ქვეყნების მაგალითები, ჩვენი მეგობარი ქვეყნების მაგალითები ვიცით, მათ შორის როგორ ცდილობს, ხო, გავლენების მოპოვებას რუსეთი, ჩილეს არჩევნებში ერევა დასტურებულად და ამერიკის შეერთებულ შტატებში და ეხა საქართველოში კავკასიონისთვის აკეთრო ჩაერიოს ყველაფერში აბსოლუტურად და არ იყოს ვინმე პატარა პაიკების მართლა იმედად მე სახელებს და გვარებს მოვერიდები, რატომაც, ხო, ახლა რა, როცა პირდაპირ ყავს თავისი ხელისუფლება, რომელსაც უწევს ყველაფერზე ეტყობა, რომ მისი გავლენის ქვეშ არის და ეხა ჩვენ ვიცით, რაც უნდა გავაკეთოთ 2024 წელს, ზუსტად ვიცით, რაც უნდა გავაკეთოთ და მე მინდა, რომ ამასაც იმედის თვალით შევხედოთ და რამდენად მუშაობს ეს შავი პიარის პროპაგანდა, რომელსაც აუცილებლად გააქტიურებენ, მათ შორის ნიკა გვარამიას წინააღმდეგ ეს იქნება გაათმაკებული. თითქოს ყველა სიტყვა მოუცდათ, თქვენ წეღან ძალიან სწორად თქვით, მაგრამ ნიკა გვარამია იქნება ახლა მათი მთავარი თარგეტი.
Mesmis, absolutat mesmis, rațarii, zanu, nachet, ertienu baris, etadet instrument, ritat, ce e liba, ebzul antimis propaganda. Aset zliet propaganda, sumelis pactiarul, mușaops, anu, vitsko, bit, troit, oela, oela, ne, ce pasie, bit, es propaganda, zlieria, mușaops, taurba, da, moscovi, etad, cargat, lavic, ho, rugur modi seha, mesige, da, rugur modi, ce modi, susam de tu, bizinam de tu, biznes, bit, modis tu, arvic, sađer, mohele, bit, modis, escola, peri, arvic, ho, beurila, ga, svitu, da, stobulia, beurila, ga, sa, Gașul nu mă scuze că da, să aflu lipsă de guare, bea gărgul mi-da. Peuri, am ei mici. Te guaxo zălim peuri, mă da sancțiile. Tipi se revoluțiul senale bida, zgau se areul brazit, cartul ce nema sați obsev sau bari, mașina lui cot ertiane. Am ertiane bai sau bruda, nica gora mea, dar ți spune bruda. Mă mesmis cu tiani, am obsevel, mesmis rom. Mihail Sarkaș, zgau zare, beuri am obsevel, da, mi-o veli me otri, ai spus că nu sunt ovoli, me hute tu ram denice rogurți, nu ți rogurți i tunis, beuri are, nisa da mine biare, ți cobro benda, mat pate uțet rogurți am obsevel. Tumsa, isrom, ai ca scoare scoa pornu, tu am obsevel ertiane, mi-o mișul obas, ormuz da ertsa da, anu, sau tu ca tansol, mozre obasa, cartul ce nema șori, scoim partie, șori, svinț arian, co. Sfârșitul formei de Hamas, America li cheltuie bietul cu ian, vine romelii mi parte astu, așchiul Zeelandiei le consultante bietul cu ian, să dăm. Scăpăi aici sunt șuva și ertianu, bătăm mișloania. Este ertianu mai cine ba, erti, ertianu ba, orin, ertianu ba, tosan, ertianu ba, toate șemde. Este cu strategie să gătești. Vine aure cu sânt strategias, vine găpuțe cu stămaș, cu sagar să cuit cu sâcel la guare, cu sâsete politic, cu sâbici cuit cu ian, vine găpuțe. Să ai topul să urtăm așa, vine sâmbătă carot co, vine sâmbătă cu sâșoale brot, sulebe bit, cin, sâșoale carot. Mai dar tine bulvarul, mobil, ozda ot. Ozda od chcels, čo je milý, ktorý sú kľúbos momenty, ktorý nebo ukrete si dreva, ktorý zda ik ukrete si vidra iko cína. An čo je na verga da odgrav tu nabiť čukan, čo je tá oba, sa vám mačo, sme im džera im, achali, Adamia nebys, vín starca mu nebúli, rokoľc, nika gvaram, ja sa ho skvapar tebe, cake tebe, cilo ben, ima som achal gazdebi, gamošten, da čej, leba mat kuerdi, tchom. Zalienk argi ik neba, to je šeid zens, šin ar sobru chasiac, da. Koncepcia ari zan sa inter Ahali halki șemusua, este zanem șlova nikneba, da este client. Are marto, nica guara mesa, am zoga, cartu politica, ci debeda, nica guara mesa, ca resursi, o mama și tau si, o lazim șlova nicul și ei, tanu zadat, am bulor, am zgak, e tepsa, e sa, ce mi. Da, se sa. Ce mi se mai geamă, băi, este mă, ce te cate, ce mas? Aih, mă odine, zei sa ubres, susta da, ce era, sa anatomia, ce sunt cu atacul, sa am regim sta, cu niște cuitro, am lagat, ahal sarul, pe ridic, represie, pe gata, tchadi, se se ikneba, cartul ustem, am scaf, sa drum, ar moi, ce se regimi, ar ikneba, da, ho, nu. Ეს არის მათი ბუნება, არსი, შინაარსი, მოქმედება იმ რუსული მეთოდებით, რაც მათ თან სდევთ მთელი ცხოვრების განმავლობაში, აი რაც არიან უკვე მართველობაში. თუმცა, მეორე მხრივ, თქვენ პროპაგანდა ახსენეთ, რომ მაგალითად ნიკა გვარამე იქნება ერთ-ერთი მთავარი ტარგეტიო, ხო? სამიზნე ქართული ოცნების რეჟიმის. ამ შემთხვევაშიც ამის დამარცხებაც მე ვთვლი პირადად და ესეც გაგვიკეთებია, რომ თუნდაც ეპიზოდურად, თუნდაც გარკვეული რაღაც დროის განმავლობაში არის შესაძლებელი მხოლოდ და მხოლოდ გულწრფელობით. პროპაგანდას ფულით ვერ დაამარცხებ, ერთი პროპაგანდას პროპაგანდით ვერ დაამარცხებ. Oriatasruat li s-au mis tabra le bitmovi, da, este heli supleba, regim martolobași, heli suplebași, da, lebigaui, da, da, is regim is tauri speakere, bivin sau izroze, ipne, ce da sam suharod, am mesiji stundat, me radicalul radvar, ședere, bitgan scobili, ertel tauri organizatori, bitam gegma, bitam scobili, trebuie să o scoanerat micro, bitam tauri, absolut urat, oela instanția și, oela sa sa martuș, da, ertel tauri sudonez, oela ga martuș, da, sa cartul, da, cartul e mare. Nu, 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 და როგორც ინსტრუმენტს აი ბოტებს იმ კონცეფციის პრობლემებს არ გამორიცხავს. იგი ერთიანობა, აი იდეის და სიმართლის სიგრძის შექმნილი ერთიანობა. მათ შორის ძველებს შორის, აი ნუ აქ არის ნიკა გვარამია გასაგებია რომ კიდევ ამბობ. მე მქონდა თავისი წარსული, ასე რომ აქ უნდა იყვნენ ესეთი ადამიანები, რაც არის გარკვეული განსხვავებული ტიპის არა ნიკა გვარამია. ბრძოლაში ბრძოლებს ეძებენ და არ გარკვეულად ყოფილი ან დაკავშირებული ადამიანების ასევე ქართულოს არა არავინ არ გარკვეულად არ არის. ან ნებისმიერ შემთხვევაში ეგ ერთობა თუ არ შევძელით და ახალმა თაობამ თუ არ ვიკისრეთ ასე თქვა რაღაც გამაერთიანების როლი რაღაც არ
arvici, Edgari, Ebe, Bizroli, mașina, S-unda Galaketo, Čuro, Adamien, Zavuk, Santo, Harris, Zalem, Mišlovan, Momet, Ozda, Otkiceli, Matklac, Pec, Beuram, S, Mira se bucură, Pšeli, Vod, Stebi, Magam, Memgonero, Umišlovan, Momet, Sara, Sara, Cebi, Galec, Kadeba, Tako, Nobiko, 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 Pe urgență, pe urgență, politicul care ți-a nevăunat, pe urgență, am istit cum am indarat, tu drez, igiue sahe, igiue naeric aușirebi, igiue naeric midgomebi, igneva politicul care ți-a nevăunat, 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 Vei mă gândesc, dacă e gama, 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 dacă e nu dar mai solid cu esertiano, ba ikneba erdi blokši, urši tu samši, egu koje strategii za taktiki sam bauie da, rac ce mi azrit, ikneba slaubebi, ikneba ertuba ideepši, ta hedoepši, ho, albi ertiano bac, ovultis araris gamarđubis momtani, tgo akušo nam is magaliti mačoris, ungreči, rodicac urbantan damarc la opozicija, imtom kojelo ragac ertikologi skoš ga ertiano, da kargak on tavi se identoba, amitom, ragac unda gačite s ertuba šinarsis garšemo, rac itkoa, ta unda vi povčehe bis certilebi, da ki jamaš su je tako viro mebzolepski erkar, argument pirici tezeven da aș propaganda strumelt telianul a vizgamul bășic na culte vire puli damars cadai se damars cleba tam e ordem tauri amas tauri tacu bichoanu e bzolis tactice bie vitare bie gamum dinare iti cleba da ce sa vami se drole bici cleba da mi e nevista a ca ce azi bile bune brivat mohte sragat ca dac gupeba dac cuba da colom tauri strole ipo stumca mei goni aru dasa cardi chuem pira da dana feriar goxta a ca aici se nota zero da osul pozitiv nota zero hoerter tauri a ce bile pozitiv tauri curo tega polozem mișnoluani on realuri pozitiv ita realu vas toaliga usul da, ho, da, uite, noi tisrați voi putniți, da, ce alte voi putniți, foarte. Da, e scurt, nu ce ani. Da, e scurt, nu ce ani. Bine, zalien, magari, orita s-o zdau tricali, sa e to gas, ho, bulda, sa e to siharul conodes, orita s-o zdau tricali s bolos, e smin, da, ai, ca am aer tia nebuli, siharul conodes, gas, ho, bulda, trebuie să mă gândesc, trebuie să mă gândesc, trebuie să mă gândesc, da, e sunt așa, e zbot, o zdau tricali. Mev picrop, rom, orita s-o zda, samit, lisim, tavari, mă ulen, ai, ho, candidate, cu acmi, status, e smireba, un zimesi, orita s-o zda, samit, ali, da, srul, da, მოულოდნელი და ქართული ხალხის ბრძოლის გამარჯვების შედეგით და დარწმუნებული ვარ რომ ამ ბრძოლის შედეგად 2024 წელიც იქნება ძალიან წარმატებული მაგრამ ბრძოლის გარეშე არაფერი არ გამოვა და ყველა უნდა იყოს როგორც თემა თქვა ხო თანმიმდევრული კონკრეტულად ორიენტირებული იმ საქმეზე რაც მას დაავალა მისმა ქვეყანამ ჩვენ ადამიანები სიცოცხლეს ამთავრებენ ისე მათ როლს და ფუნქციას ვერგებულობენ და ახლა არის ისეთი გეოპოლიტიკური ძვრები და ცვლილებები მსოფლიოში რომ სამყარო გვეუბნება რა არის ჩვენი სამყაროში მოვლენები და მოსვლის რადგან ბევრი ისაუბრეთ ამ სტატუსზე და მიღწევაზე და მარტის აქციებზე ლაზარე გრიგორიადის არ უნდა გაუწყდეს აუცილებლად და მეორე ასევე ზურა ნიჟარაძე ჩვენი ყველა ცნობილი მეგობარი აქტივისტი რომელიც რაღაც აი დრაკონულ ნარკოპოლიტიკას შეეწირა მართლა არაფრის გამო ლაზარე აროშვილიც Lazare Arușuili, Lazare Grigoriadis, fakti arom, verund kicepen, dana șaus damito, celaven, sa sa martlo proces, seps, Lazare Arușuili, sakme saerto, carmo utkenelia, surazeu kohnika Mila Paraka, me darts mona bolivar rom, roieta sa odstau tritlis, pirul nahevarši, am adamiene, bi stau suplebas, auțile, bat mi-a fost saerto, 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 saerto,
ადამიანი ხდის უკვე უკანონო საჯილს და როგორი მარტივი და როგორი იაფასიანი გახდა ადამიანების ასეთ ყოილა დაჭერა და როგორ უმატებენ ამ ყველაფერს როგორ დოზირებულად ეს შანსაკაშვილიც არ უნდა დაგვაუწყდეს იმიტომ რომ ჩვენ ახსენეთ პოლიტიკური მაგრამ საქართველოს მესამე პრეზიდენტის პატიმრობა ეს არის პრეზიდენტებს ვინც მადლობა ყველა იმ ხალხს ვინც ყაინდა სტატუსში შეიტანა როლი მეტყვი ეს იყო თავისთავად მიშლობის მოვლენა და მადლობა ყველას. თუმცა ვფიქრობ, რომ ქართველი ხალხი იმსახურებდა ამ სტატუსს, მაგრამ ქართული სახელმწიფო არა. ამ ეტაპზე. ეს უკრაინის ომი მოგვიტანა, რომ რეალურად შეძლო პოლიტიკური არა. მეგობრებო, მე გავაგრძელოთ ეთერს მიღმა. მადლობა თქვენ, რომ მოხვედით. გილოცავთ წინასწარ ახალ წელს 2024 წლის ბევრად უკეთესი ეპიზოდების და პერიოდის იმედით გამშვიდობებით. კარგად ვანდებოდეთ მომავალ წლამდე.